გამარჯობათ. ვიდრე აგიხსნით თუ როგორ ხდება დეფრაგმაციის ავტომატური გაშვება, მანამდე მინდა გითხრა თუ რა არის ზოგადად დეფრაგმაცია. მოდი გავაკეთოთ ელემენტარული მარტივი მაგალითი. აი გავხსნათ ნებისმიერი ტექსტური, დოკუმენტი. Და ჩავწეროთ შეთ რაიმე სიმბოლოები, მაგალითად full j. ეს სიმბოლო, ეს ტექსტი შეიცავს 600 ეს 6 სიმბოლოს, ეს არის full, triple j და e. შესაბამისად მან უნდა დაიკავოს ჩემს ვინჩესტერზე 6 ბაიტი. მოდი შევამოწმოთ. ფაილი მართლაც არის 6 ბაიტი, მაგრამ მან ჩემს ვინჩესტერზე 4 კილობაიტი დაიკავა. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი ნაწილი დამჭა პრაქტიკულად გამოუყენებელი. ეხა ჩვენ რო ეხა გადავხედოთ თუ რამდენი თამაშები და მსგავსი სიახლეები გვაქვს ჩაწერილი კომპიუტერში და რამდენს წერთ და ვიღებთ დღის განმავლობაში. აქედან გამომდინარე ჩვენ მილიარდობით ესეთი ფაილი გვხვდება, რომლებიც რჩება კომპიუტერის მეხსიერებაში და საბოლოო ჯამში ჭედავს ვინჩესტერს. ამდენ მოხდეს მათი გასუფთავება და ვინჩესტერიდან ამოშლა. ესეთი მეთოდი არის დეფრაგმაცია, რომელიც ხელოვნურად აი აქედან ხდება დეფრაგმაციან. მიმდინარე აქ ავირჩევ დისკს, რომელი ანალიზა გვინდა და რომელიც გვინდა და ვაკეთებ მის ანალიზს. ამ შემთხვევაში გვიჩვენებს დისკის ამდროინდელ თუ რა მდგომარეობაში ეხლა და შემდეგ ვაკეთებ დეფრაგმაციას, ვაჭრებ დეფრაგმაციას, ეს დროს მოითხოვს და ის შედეგად დისკის 11 ნაწილი თავისუფლდება. მაგრამ ეს ყოველთვის გვავიწყდება ან შეიძლება აღარ მივაქციოთ ყურადღება, ამიტომაც კარგი იქნება თუ ამას კომპიუტერი თავისით გააკეთებს. მოდი ახლა გაჩვენოთ თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ეს. პირველ შევდივარ სტარტში და კონტროლ პანელში. აი აქ ვირჩევთ ამ ბრძანებას და შევდივართ. აქ იწერება ესეთი პროგრამები, რომელიც ავტომატურ გაშვებაზე გვიყენია. ვამატებთ ახალს. ვაჭერთ next. ეს დროს მოითხოვს. და ახლა კომპიუტერი ამოწმის ყველა ჩემს დაინსტალირებულ პროგრამას და მათ გამშვებ იგონებს, გამომიგდებს. კომპიუტერმა გამოაგდო ის პროგრამის იკონები. აქედან შევიდა ნებისმიერი აბჯი, მაგრამ მე მჭირდება დეფრაგმაცია. ამიტომაც ვიღერებ ერთგვარ ძიებას. ეხა ძიებაში, რადგან დეფრაგმაციის იკონი ინახება საერთოდ სისტემო 12-ში, შევდივართ და ვეძებთ იქ. ვკრიფავთ. ვკრიფავთ პროცენტ, შემდეგ სისტემ, როთ, შემდეგ ვარტი, შემდეგ ის პროცენტი. და ვაძლევთ მიმართველი ისარი ლინკის სიმხაში არ შეგეშალოთ. შემდეგ სისტემ ის 32, შემდეგ ისევ მიმართვა და def defragmacia წერტილი და გაფართოება ეხე. ვაძლევთ ესეთ რაღაცას და ვაჭერთ enter-ს. გამოგვიგდო დეფრაგმაციის გეკითხება თუ რომელი დღეს, თუ ეს, თუ წელიწადს, თუ ან საერთოდ როდის მოახდინოს მისი ავტომატური გაშვება. ჩვენ ვირჩევთ კვირას, იმიტომ რომ კვირის განმავლობაში ვაჭერთ next და შემდეგ აქ ვირჩევთ კვირის დღეს. ანუ რომელ დღეს გვინდა რომ ეს კვირის დღეს, ანუ როდის მოხდეს მისი ავტომატური გაშვება. გავიჩიოთ ნებისმიერი მათგანი. აქ უკვე იწერება საათი, ანუ რომელ საათს მოხდეს მისი გაშვება. აი ეს ნებისმიერი შეგვიძლია ჩვენთვის ხელსაყრელი ავირჩიოთ, მაგალითად 10 საათი იყოს. და ერთხელ. ვაძერთ next. აი აქ არის ჩვენი ადმინისტრატორის კოდი და პაროლი. ანუ თქვენ თუ გვიყენია პაროლი და კოდის აქ ჩავწერო და თუ არ გვიყენია, უბრალოდ თავისუფალი დავტოვოთ ეს გრაფა. ვაჭერთ next. გავახსნევინოთ ფაილი. ანუ ცოტა ცვლილებები უნდა შევიტანოთ ამ ფაილში ჯერ კიდევ და ვაჭერთ finish. პანჯერა. ეს ყველაფერი ამას დამახსოვრებული აქვს, რომ კვირის ამა და ამ დროს უნდა მოახდინოს განახლება ეს ყველაფერი, მაგრამ არ აქვს მიცებული დისკი, ანუ რომელ დისკზე გვინდა რომ ეს მოახდინოს. ამისათვის გამოვტოვოთ ხაზი და ვწერთ IDE-ზე. ცე, ანუ ეს უნდა მოხდეს ცე დისკზე. ვაჭერთ enter-ს. ისევ აქ მოგთხოვს ადმინისტრატორის პაროლს და ისევ თუ არ გვიყენია, უბრალოდ არ ჩავწერთ მას და ვაჭერთ OK-ს. ეს ყველაფერი დამახსოვდა და ჩვენი სისტემა განახლდება ჩვენს მითითებულ დროს. სულ ეს იყო.
ამიტომ დამთავრებული.